sabe essa coisa, vai ser bonito. E diz na coisa especial, agora eu vou me dar outra coisa, não sabe o que é isso agora. Eu chamo de Sinada David, aukcionze, aukcionu sakit, davides, saprivatizatsio, shepas, saprivatizatsio, klubs, shepas, municipalitetis, tsieli, ormoza, tekmeti, procenti, gadis, saprivatizatsio, audis, dasmish, sevamisat, satsvesi, saprivatizatsio, pasi, tskhratas, asotkhmotsi, lari. Aukcioni, unda chatardes, pirobit, pirobebiani aukcioni, ogakhsenet, pirobebs, პირველი პირობა ის არის რომ შესაბამისი ნაწყვეტობის ხელშეკრულების გაფორმებიდან 2016 წლის ბოლომდე 100,000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტი ეროვნულ ვალუტაში ინვესტიციის განხორციელება. მეორე პუნქტი 2017 წლის 1 იანვრიდან 2020 წლის ბოლომდე ყოველწლიურად 300,000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტი ეროვნულ ვალუტაში ინვესტიციის განხორციელება და ფონდის განვითარებისა და ხელშეწყობისათვის გადაწყვეტა აუქციონში გამარჯვებულმა პირმა მუნიციპალიტეტის შეძენილი ქონების სრული ღირებულების გადახდა უნდა უზრუნველყოს 15 კალენდარული დღის განმავლობაში. ვინ არიან, ვიცი რომ არიან დაინტერესებული, გუნდით ვინ არიან ეს ადამიანები, რა გამოცდილება აქვს საფეხბურთო სფეროში და თუ იქნება შესაძლებელი, რომ აი ამ აუქციონის შემდეგ შეხვდნენ იმ ადამიანებსაც, ეს ფეხბურთის გულშემატკივრები არიან საფეხბურთო წევრებსა და ვიცოდეთ რას გეკნობს. აუქციონის ჩატარებამდე ეს უკვე ელექტრონული აუქციონია, გამოდის აუქციონჯეზე და ამის შემდეგ შეიძლება შეხვედრა და ნებისმიერ კითხვა ვინც გარჩება გამარჯვებული. მოხალხეს შეიძლება შესაძლებლობა რა ჩაა? ესმის მას შემდეგ რაც უკვე იქნება გამარჯვებული აუქციონი. ხო, ვალდებულება იქნება რომ 5 წელს განმავლობაში 300,000 დოლარის ეკვივალენტი ლარში დახარჯოს კლუბის განვითარებისთვის, მან პლუს დამატებით ექნება, რომ არა მარტო ხელფასებისთვის, არამედ ახალგაზრდებისთვის პროცენტულად დაიყოფა ის ნახა და ინფრასტრუქტურას შეადგენელი, ეს უკვე მერია დამატებით ხელშეკრულებას გაუფორმებს და მთლიანად აი საფეხბურთო ახალ ფონდი რომ შეიქმნა და სახელმწიფო პროგრამა რომ ამუშავა და ქართული ფეხბურთის დახმარების, აი უკვე შედეგები გამოიღო და ინვესტორები წამოვიდნენ და ყველა კლუბი ჩემი აზრით უნდა გახდეს კერძო კლუბი და არ არის ფეხბურთი სერიოზული თანხების შედგება და მუნიციპალური კლუბები აღარ უნდა არსებობდეს. ეს არის ქალაქის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში, ქალაქის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ნომერი 85.